Официалური მოსკოვის მორიგი თავდასხმალ უგარის ლაბორატორიაზე რუსეთის დუმის დეპუტატების ბრალდებით ნივთიერება ნავიჩოკი, რომლითაც გერმანიის მტკიცებით რუსი ოპოზიციონერი ალექსეი ნავალნი მოწამლეს უგარის ლაბორატორიაში მზადდება. კრემლის ბრალდებებზე საგარეო უწყებას ოფიციალური განცხადება ჯერ არ გაურცელებია. რუსეთის ბრალდებებს მხოლოდ ოპოზიცია ეხმიანება და მას ირონიულს უწოდებს. ამბობენ, რომ მსგავსი განცხადებები უკვე ტრადიციად იქცა. ოპონენტებმა დღეს ხელისუფლებაც იმის გამო გააკრიტიკეს, რომ რუსი ოპოზიციონერის მოწამვლის ფაქტზე ოფიციალურ თბილის პოზიცია არ დაუფიქსირებია. რაც შეეხება მართველ გუნდს რუსეთის კრიტიკასთან ერთად, ისინი ხელს ოპოზიციისკენაც იშვერენ. ვფიქრობ, რომ ამ ნარატივის, რომელიც ახლა რუსეთის ოფიციალურ წრეებში ტრიალებს უკვე დიდი ხანია, თვითონ რუსეთში აღარჯერა არ აქვს. ისე იმიტომ, რომ ყველამ იცის, რომ ლუგარის ლაბორატორია არის ბიოლოგიური ტიპის ლაბორატორია, ის ადამიანი მოწამლულია ქიმიური ნივთიერებით. ეს უბრალოდ, რა თქმა უნდა, არის თემა, რომელიც თემას დავალებული აქვს რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტს, რომ მუდმივად ატრიალოს. ჩვენი პოზიცია უნდა იყოს ძალიან მშვიდი, ძალიან აკადემიური და რასაკვირველია, ყველა ასეთი ტიპის გამოხდომა უნდა იყოს პოლიტიკურად შეფასებული ქართული პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან. შეიძლება ითქვას, უკვე ასეთი ტიპის განცხადებები ირონიასაც იმსახურებს. თანამედროვე მსოფლიოში საწამლავებს იყენებს ოპონენტების გასანადგურებლად მხოლოდ რუსეთის ხელისუფლება. ჩვენ გვახსოვს იუშენკო, სკრიპალები, ლიტვინენკო და ეს სი არის ვრცელი. დღესაც რუსეთის დუმის დეპუტატის განცხადება არის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების წინააღმდეგ გაკეთებული განცხადება. მათი მთავარი მიზანი ჰიბრიდული ომის წარმოების პროცესში არის. რა თქმა უნდა, არის ლუგარის ლაბორატორიის წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებები. სხვათაშორის, ეხლა რომ არის საქართველოს ხელისუფლება ამოფარებული ექიმების დამცავ ფარს, ცოტა ხნის წინ მათი ტროლები და ბოტები სწორედ რომ ლუგარის ლაბორატორიის კრიტიკით იყვნენ დაკავებულები და მეკავშირეებიც კი იყვნენ რუსეთის ხელისუფლებასთან ამ ნარატივში. ოპონენტების სტილია და მით უმეტეს ხელისუფლებაში როცა იყვნენ, ეს დამოკიდებულებები, ტყელ-ტყელი და ხმა მაღალი განცხადებები და სინამდვილეში რუსეთისათვის ყველანაირი წინაპირობის შექმნა, რომ სტრატეგიული ამოცანები თავისი შეასრულოს. ეს სტილია ესეთი და დღეს შედეგებს ვიმკით. ხელისუფლებასთან დაკავშირებით არავით არის საყვედური არ აქვს არც ერთ პარტნიორ ქვეყანას. რუსი ოპოზიციონერი და პუტინის კრიტიკოსი ალექსეი ნავალნი 20 აგვისტოს მოწამლეს ის მკურნალობას გერმანიაში გადის, სადაც უკვე ითქვა, რომ რუსი ოპოზიციონერი ნივთიერება ნავიჩოკით მოწამლეს. საერთაშორისო საზოგადოება ხელს რუსეთს ადებს, თუმცა თავად კრემლი ბრალდებებს ამ დრომდე უარყოფს.